მოგესალმებით ალტეს სამზარეულოდან, მე ვარ კულინარი მარიამ ქურდიანი. დღეს მინდა გასწავლოთ ჩემი საყვარელი ორცხობილების რეცეპტი, რომელიც არის ძალიან ბევრი შოკოლადით. Და ძალიან გემრიელი ორცხობილების დამზადებაში მე დღეს დამეხმარება ჩემი მულტიფუნქციური კენვუდის კომბაინი, რომელიც იტევს 4 ლიტრზე მეტი მოცულობის მასას. Მოდით ჩამოთვალოთ ინგრედიენტები. ჩვენ დღეს დაგვჭირდება ფქვილი, შაქარი, არაქი, სოდა, მარილი, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი შოკოლადი და ნიკოზის სურვილისამებრ. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში ინგრედიენტების აწონვა. Პირველ რიგში ავწონოთ ფქვილი, დაგვჭირდება 200 გრამი. პირდაპირ მოვათავსებთ ჩვენი კომბაინის ჭურჭელში. შაქარი დაგვჭირდება 150 გრამი. ესეც მოვათავსებთ პირდაპირ ჩვენს ჭურჭელში. კარაქი აუცილებლად, რომელიც უნდა იყოს გამდნარი ოთახის ტემპერატურის. ძალიან მარტივი რეცეპტია, მით უმეტეს ჩვენი კენვუდის კომბაინის დახმარებით, იმიტომ რომ ყველაფერს ვათავსებთ მხოლოდ ჭურჭელში, შემდგომ თქვევთ და ბუმელში. Სულ ეს არის. ასევე ჩვენ დაგვჭირდება აუცილებლად 1 ცალი კვერცხი. ამასაც პირდაპირ ვუმატებთ ჩვენს დანარჩენ ინგრედიენტებს. აი ასე. ახლა დრო არის, რომ შევასუნელოთ ჩვენი ორცხობილები და აუცილებლად დაგვჭირდება ამისათვის სოდა 3/4 კოვზი, რომ ძალიან გემოც არ აიღოს. დაგვჭირდება ასევე მარილი, რომელიც გემოებს ხსნის და შოკოლადის გემოს უფრო ინტენსიურს გახდის და აუცილებლად ვუმატებთ ვანილს, რომელიც დაგვჭირდება დაახლოებით 1 ჩაის კოვზი და სურვილისამებრ თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ მიხაკი დარიჩინი, რაც გაგეხარდებათ. ახლა ავთქვიფოთ ჩვენი ცომი. ძირითადი ნაწილი ორცხობილების უკვე დასრულებული არის, არაჩვეულებრივ გამკლავ და ამ საქმეს ჩვენი კენვუდის მულტიფუნქციური კომბაინი და ახლა შევასუნელოთ კიდევ უფრო გემრიელი რო გამოვიდეს ჩვენი ორცხობილები. ამისათვის მე და გამოვიყენებ ფორთოხლის ცედრას, რომლის არომატიც ჩემი აზრით ძალიან უხდება შოკოლადს და აქვე ჯამში ვუმატებ. და ჩემი საყვარელი ნაწილი გადავდივარ შოკოლადის დაქუცმაცებაზე, რომელსაც მთლიანად დავუმატებთ ჩვენს ორცხობილებს. ნიკოზი, რომელიც ძალიან უხდება როგორც შოკოლადს, ასევე ფორთოხალს. ესეც უნდა დავაქუცმაცოთ. ამოვურიოთ ჩვენს ორცხობილებს კარგად და შემდგომ უნდა შევდგათ მაცივარში, რომ ნახევარი საათით დაისვენოს. დავასვენოთ ჩვენი ორცხობილების ცომი ელექტროლუქსის მაცივარში. სანამ ჩვენი ცომი ისვენებს მაცივარში, მოდი გავახუროთ ღუმელი. ჩვენმა ორცხობილებმაც უკვე დაისვენა, ახლა დროა რომ მივცეთ მას ფორმა და გამოვაცხოთ. ახლა გამოვაცხოთ ჩვენი ორცხობილები ელექტროლუქსის ღუმელში.
დღეისათვის სულ ეს იყო იმედია ისიამოვნეთ ჩვენი რეცეპტით. მე კი შეგახსენებთ, რომ ამ არაჩვეულებრივი ორცხობილების მომზადებაში დაგვეხმარა კენუდის მულტიფუნქციური კომბაინი და ელექტროლუქსის ღუმელი. თუ გაინტერესებთ დეტალური ინფორმაცია ტექნიკასთან დაკავშირებით, იხილეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულზე. მადლობა ყურადღებისთვის.